6 თვის პატარა ბიძინა სოფელ სავანეში ძიძასთან იმყოფებოდა, როდესაც ძიძამ აღმოაჩინა, რომ ის აკვნიდან გამქრალიყო. 3 დღე ეძებდა მთელი სოფელი ბიძინას და მეოთხე დღის მიწურულს ის სოფლის ბიბლიოთეკის სხვენში იპოვეს. ძიძა ადგილზე გაქვავდა, როდესაც დაინახა, პატარა ბიძინა უეფხის ტყაოსას ქართულიდან ძველ ბერძნულზე თარგმნიდა და ნაშრომი თითქმის უკვე დასრულებული ჰქონდა. სხვათა შორის ეს თარგმანი სალონიკის დიდმა კომისიამ იმავე წელს ვეფხის ტყაოსნის ძველ ბერძნულ ნათარგმნებს შორის საუკეთესო თარგმანად აღიარა. გააბაზრეთ ეს ისტორია ყველგან.